USAID-ის პროგრამების გაჩერება აბსოლუტურად სწორი იყო. ხო, აქ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გვესმოდეს, რომ სოფლიო ჰუმანიტარული დახმარების დაახლოებით 40% მთელი სოფლიოს მასშტაბით მოდიოდა USAID-ზე. ამის გაჩერება ნიშნავს და სრული გაჩერება, რაც უკვე უარყვეს პრინციპში თვითონ ამერიკელებმა, რაც რეორგანიზაცია მოხდა და გაუერთიანდა State Department, სახელმწიფო დეპარტამენტს და გაგრძელდება აუცილებლად, ნიშნავდა, რომ მაგალითად სამხრეთ აფრიკაში, მაგალითად ცენტრალურ აფრიკაში, აზიის ქვეყნებში HIV ინფექციებისგან და სხვადასხვა დაავადებებისგან უნდა მომკვდარიყო უბრალოდ ხალხი, რომლებიც ყოველდღიურად იღებდნენ იმ აუცილებელ მედიკამენტურ დახმარებას USAID-ის მიერ გახსნილი ჰოსპიტალებისგან, ხო? საქართველოში მაგალითად 2000-იანი წლებიდან მოყოლებული რამდენიმე ქუდი პროგრამა აქვს გაკეთებული USAID-ს. წლების განმავლობაში ყველა ბიუროკრატიულ აპარატს, მაგალითად იუსტიციის სამინისტროს აქვს გავლილი USAID-ის პროგრამები. ხო, მაგალითად საქართველოს პარლამენტის ვებგვერდი ამ წამსაც კი USAID-ის დაფინანსებით არის. სოფლის მეურნეობის მიმართულებით USAID-ს კონკრეტულად დაახლოებით $6 მილიონამდე აქვს დახარჯული სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში, რაც პირდაპირ გლეხების და რაღაცა მეწარმეობის განვითარებას იყო მიმართული. და მაგალითად ირაკლი კობახიძე, რომელიც დღეს ესე უტიფრად გამოდის და USAID-ის დახურვას ზეიმობს ხბოს აღტინებით, 2001 წლებში იყო რეგიონალური კოორდინატორი, ანუ ეს ნიშნავს სომხეთს, აზერბაიჯანს, საქართველოში, განკარგავდა ვინ იღებდა საგანმანათლებლო გრანტებს. პრობლემები USAID-ს მქონდა. ამაზე ჩვენ ვსაუბრობდით პირველები. მაგალითად შეიძლება და ყოფილიყო უფრო feasible და უნდა ყოფილიყო მათი განხორციელებული პროგრამები, ანუ მიზანშეწონილობა პროგრამების უნდა ყოფილიყო სხვა, მაგრამ იმაზე საუბარი რომ აქ რაც რევოლუცია მზადდებოდა და ფინანსდებოდა, ეს სასაცილოა. სხვა პრობლემები ქონდა. თუ ფული იხარჯება, მოდი დაიხარჯოს სწორად, ხო? ანუ ბევრი პროგრამა იყო, რომელიც უკეთესად შეიძლებოდა ჩატარებულიყო ამაზე. შესაბამისად არ საუბრობდნენ ხოლმე ისინი, ვინც ამ დაფინანსებას იღებდნენ, იმიტომ რომ რაღაც დიდხნიანი პარტნიორობა აკავშირებდა USAID-თან. ბოლო წლებში ესეც შეიცვალა და ან strategic დაგეგმვისგან ეგრეთ წოდებული, ანუ სტრატეგიული დაგეგმვიდან უფრო feasible მიზანშეწონილ და მოკლევადიან პროგრამებზე გადადიოდა USAID. ანუ ნაბან წყალს ისეთ გამოთქმა გვაქვს, ბავშვი არ უნდა გადააყოლო, ანუ როცა რაღაცა კეთდება და ხედავ რომ შეიძლება ამან დადებითი ეფექტი მოიტანოს, შეგიძლია ის უბრალოდ გააკეთო კარგად და დახურვა, მით უმეტეს ამის აღნიშვნა შენგან და რაღაცა ზეიმი ეს სასაცილო არის, მაშინ როდესაც საზღვისპირა რეგიონების შშმ-პირების ინტეგრაცია ფაქტობრივად ამ დაფინანსებებით მოხდა და ის რომ თქვა საზღვისპირა რეგიონებში ადამიანებს აქვთ განათლებაზე ხელმისაწვდომობა და საერთოდ აწყდებიან სოციუმს მსგავსი დონორების დაფინანსებით ხდება. რა იქნება მომავალში და ამას სახელმწიფო რამდენად ჩაანაცვლებს, ეს ალკე საკითხია და დავინახავთ და გამოჩნდება შემდეგ წლებში.